ეს მეთორმეტე საუკუნით დათარიღებული ფერადი მინიატურები ჩემკული ათონური ოთხთავია. ოთხთავი სხვა უძველეს ხელნაწერებთან ერთად საქართველოს გიორგი ლეონიძის სახელობის ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმში ინახება. Музеум, რომელიც არსებობის ისტორია 1930 წლიდან იწყებს, მთაწმინდაზე გამართული ალექსანდრე გრიბოედოვის საიუბილეო გამოფენა დაედო საფუძვლად. Ამავე წელს მუზეუმის გამგედ გიორგი ლეონიძე დაინიშნა. Სწორედ მის სახელს უკავშირდება მუზეუმის ყველაზე ძველი და უნიკალური მასალების მოძიება. 1938 წელს მუზეუმმა ისტორიულ შენობაში, საქართველოში რუსეთის მეფის ნაცვლის ალექსანდრე ბარიატინსკის ყოფილ სასახლეში დაიდო ბინა, სადაც დღემდე მდებარეობს. მუზეუმის ხელნაწერთა არქივის განყოფილებაში ნახავთ რომანტიკოსი მწერლების, ნიკოლოზ ბარათაშვილის, გრიგოლ ორბელიანის, ილიას, აკაკის, გალაქტიონის და სხვა მწერალთა არქივებსა თუ პირად ხელნაწერებს. ჩემო კარგო, ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის ავტოგრაფი. გარდა ნიკოლოზ ბარათაშვილისა გვაქვს ესეც ნიკოლოზი გახლავთ წერილი გრიგოლ ორბელიანისადმი. ჩვენი მასალები მუზეუმის დასაწყისიდანვე 1930 წლიდან დაიწყო ამის შეგროვება და გვაქვს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ქართველი პოეტის და მწერლის პირადი არქივი. 10 თებერვალს 1907 წელს შემდეგი სიზმარი ვნახე. ვითომ იაკობ გოგებაშვილს ესწავლებინა ჩვენთვის, რომ არაგვში ვეშაპი იყო. მე ვიყავი და სხვები, არ მახსოვს, ამხანაგები ვინ მყავდა, ვეშაპი მოვკალით. ეს არის ამონარიდი ვაჟებ შაველას დღეურიდან და ის წარმოადგენს ერთ-ერთ უნიკალურ ექსპონატს, რომელიც დაცულია ლიტერატურის მუზეუმის არქივში. ფონდში დაცულია 150,000 ერთეულზე მეტი უნიკალური ხელნაწერი, რომელიც მეთამეტე საუკუნიდან 21 საუკუნეებს მოიცავს. ქართულთან ერთად აქ შეხვდებით უძველეს არაბულ და სპარსულ ხელნაწერებს. მუზეუმის საგამომცემლო საქმიანობასაც ეწევა და ბეჭდავს საზოგადოებისთვის უცნობ საარქივო მასალებს. ლიტერატურის მუზეუმი არის ერთ-ერთი ძველი, ტრადიციული ინსტიტუცია საქართველოში. ლიტერატურის მუზეუმს უმნიშვნელოვანესი ნაწილი, გარდა იმისა, რომ ყოველდღიურ პროგრამებსაც ვაკეთებთ და გამოფენებიც ხშირად გვაქვს და არ გვაქვს სოფია სტაციონალური გამოფენა მუდმივი, როგორც ზოგჯერ შეიძლება ადამიანი ჩართულოს მუზეუმის სახელიდან გამომდინარე, უპირველეს ყოვლისა ფასეულობა, რაც არის ლიტერატურის მუზეუმის ქართული კულტურისათვის, ეს არის დიდი არქივი, რომელიც ლიტერატურის მუზეუმს გააჩნია. ასევე ჩვენ ძალიან ბევრ წიგნებს გამოვცემთ და ძირითადად დასაკვირველია წიგნები ემყარება სწორედ ჩვენი არქივის მასალებს, რომ ეს არქივის მასალები საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს, უფრო ადვილი იყოს ამ მასალების მოხმარება, ვიდრე ვთქვათ არქივში არის. ილია ჭავჭავაძის მკვლელობის ტყუები, აკაკი წერეთლის ფინჯანი, მაჟასეული რკინის აბჯარი, ეს უკვე ლიტერატურის მუზეუმის იკონოგრაფიული კოლექციის ნაწილია. მემორიალურ კოლექციაში დაცულია ქართველ და უცხოელ მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა ავეჯი, ტანსაცმელი, ჭურჭელი და საოჯახო რელიქვიები. აი ხომ მე თქვენ გაჩვენებთ ვაჟებ შაველას ხანჯალს. მოგძანდით. ეხლა ძალიან საინტერესო და ვიფასნით გაჩვენებთ. ეს გახლავთ ილია ჭავჭავაძის სკამ ჯოხი, რომელსაც ორმაგი დატვირთვა ჰქონდა ჯოხისა და სკამის სახით. იკონოგრაფიულ კოლექციაში ასევე შეხვდებით ფერწერულ და გრაფიკულ ნამუშევრებს, გამოჩენილი ქართველი მხატვრების სტილოებს, 19 საუკუნის უცხოელი მხატვრების პორტრეტებს და მინიატურებს, ბიუსტებს, იაკობ ნიკოლაძის სახის ნიღბებს და სხვა ნამუშევრებს. იკონოგრაფიული ფონდის დიდ ნაწილს ფოტომასალაში ადგენს. აქ ნახავთ ცნობილი ქართველი და უცხოელი ფოტოგრაფების ფოტო ორიგინალებს. ჩვენი უნიკალური ფოტო ფონდი და ილია ჭავჭავაძის ფოტოები. ესა დავით რაჯიშვილის ახალი ალბომია. უნიკალური ფოტოებია. ლიტერატურის მუზეუმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი უნიკალური წიგნთა საცავია, სადაც 18-19 საუკუნის დასაწყისის ბიბლიოგრაფიული, იშვიათობად ქცეული გამოცემებია დაცული. ერთ-ერთ ასეთ უნიკალურ წიგნს არჩილ მეფის მიერ მოსკოვში დაარსებულ სტამბაში დაბეჭდილი სახარება და 1712 წელს დაბეჭდილი ვახტანგ მეექვსისეული ვეფხისტყაოსანი წარმოადგენს. ლიტერატურის მუზეუმის საგამოფენო სივრცეში ხშირად ეწყობა სხვადასხვა სახის გამოფენები, როგორც მუზეუმის არქივიდან, ასევე სხვა მასალებით. მუზეუმი 24 ნოემბერს დამთვალიერებელს საინტერესო გამოფენაზე ეპატიშება.